ოლქებს საჩივრების განხილვისთვის ორდღიანი ვადა დღეს ეწურება. Თაჭარის 6-ვე საოლქო საარჩევნო კომისიაში სულ 48 საჩივარია დაწერილი. მათი უმეტესობა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას აქვს დაფიქსირებული. დარღვევების შესახებ რამდენიმე ოქმი დაწერა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ და სამართლიანმა არჩევნებმა. როგორც ჩვენთან განმარტავენ, საჩივრების შესწავლა ოლქებში დღის მეორე ნახევარში დაიწყება. დარღვევის უმეტესი ნაწილი ცესკოს ინფორმაციით პროცედურული ხასიათისაა. წარმოდგენილია 19 საჩივარი, საჩივრები შეეხება ძირითადად სხვადასხვა პროცედურულ დარღვევებს და გავლენა იქონიეს. სავარაუდოდ არჩევნების შედეგებზე საჩივრების განხილვა ვერ იქონიებს ზეგავლენას.